გამოკარგებო, ეხლა სპეციალურად წამოვიღეთ მე და გიორგი საყინულეში გაყინული დასაკვები, რომ ავხსნათ და მეგობრებს დავეხმაროთ, იმიტომ რომ ყოფილა კითხვები და მოუწერიათ, რომ არომატი გაუვიდა, ზოგს აუმჟავდა, ზოგს გაუფუჭდა და ასე და ასე შემდეგ. როცა საყინულეში იყინება რამოდენიმე ხანი, ერთი კვირა იქნება, ორი კვირა იქნება, თუ სამი თვე იქნება, ხო? რა თქმა უნდა, თავის არომატს კარგავს დასაკვები და ამის გამო ეხლა რას ვაკეთებ ხოლმე, ხო მე? აი ეხლა ჩემ დასაკვებს გაუვიდა ცოტა სუნი. გიოსაც ეხლა ცოტა შოკოლადის სუნი ქონდა, როდის ითევზავე? ერთი კვირა, 10 დღის წინ ავხევ. ხო, 10 დღეა გასულიო, რაც ითევზავიო, ცოტა შენარჩუნებული აქვს, მაგრამ არ გადავყარეთ, არ დავხარჯეთ ფული, ხო, ტყუილად შევინახეთ მაცივარში, იყინებ, საყინულეში იყინება ჩემო კარგებო, ჩვეულებრივ განდუნზე არ შეინახოთ, თორე აგიმჟავდებათ. დასაკვები თუ შემოგრჩებათ თევზაობის დროს და შენახვა გინდათ, საყინულეში შეინახეთ, საყინულეში.